ვაგზალზე შენობის ჩამონგრევისას ძმამ საკუთარი სიცოცხლის ფასად და გადაარჩინა. ტრაგედიის შესახებ, რომელმაც მთელი საქართველო შეძრა, ცოტამ თუ იცის, რომ რეალურად, როდესაც ფასადი ჩამოინგრა, გმირმა დათო ბართიამ დას ხელი ჰკრა გადასარჩენად. თავად კი ნანგრევებიდან გამოსვლა ვეღარ მოასწრო. მძიმედ დაშავებული გმირის და საავადმყოფოში შესვლამდე ამბობდა, რომ სწორედ ძმამ გადაარჩინა, თორემ ტონობით ბეტონი მასაც მოიყოლებდა თან. როგორც ახლობლები ამბობენ, დათო ბართიას მშობლები ადრე დაეღუპა. მარტო პატიოსანი შრომით ბინა 3 დღის წინ ჰქონდა შეძენილი. უამრავი იმედებით და სიხარულით მოძრაობდა საყიდლებზე ვაგზლის ტერიტორიაზე. შემთხვევით გამვლელი იყო ადგილზე, სადაც უდიდესი ტრაგედია დატრიალდა ბართიების ოჯახში. გმირ დათო.